მიშა აი როცა მაგარი იყო ერთხელ ან მე ძალიან მე ყველაზე დიდი აი ესეთი სკოლა გავიარე მიშასთან ოღონდ არა როგორც თუ რო დავამთავრე წავედი ზუგდიდში სამუშაოდ წელიწად ნახე ორი სეზონი ვიყავი იქ და რო ჩამოვედი უცებ ასეთ საჩუქარი მივიღე ბატონმა მიშამ დამიძახა ასისტენტობა შემომთავაზე ინსტიტუტში მისი კურსის ეს აი მარინა ჯანაშიას კურსია და ჩუგუაშვილი და ასე შემდეგ მეორედან მესამე კურსზე გადადიოდნენ ზაფხულიად და ხო ძალიან გამიხარდა და აი ეს 2 წელი რომელიც გავატარე მიშას გვერდით აი ეს იყო ყველაზე დიდი სკოლა და ერთხელ მახსოვს რაღაცა მე ანაწილებდა სამუშაოს მე აი მას გავაკეთებ შენ გააკეთებ ამას და დამავალდა ერთხელ რაღაცა სცენა იყო აღარ მახსოვს დათო კვერცხალია და გოგო აი სცენა უცებ და მომეჩვენა რომ 2 დღე რო ვიმუშავე მომეჩვენა რომ ვაი გამოვიდა რაღაცა ისეთი დათომაც რაღაცას ის ჩავლო ხო და როცა იკითხა მაშამ რომ იმ სცენის საქმე როგორ არის რა გენდო მე ვთქვი რა თითქოს შეგიძლიათ მაჩვენოთ კი ბატონო ამა ითამაშეს ამათ კიდე რაღაც სცენა ნახავს ხო ისე გაკეთებული და მე ილაპარაკა იმ სცენებზე და მე მონია რომ კაცო კაი სცენა გამოვიდა ჩვენი არ ლაპარაკობს ეხლა თანდათან გავიდა 15 წუთი ნახევარისად ვიცი არ არის მოდი როგორც იქნა დამთავრდა ეხლა რა შეეხება თქვენ სცენას კარგი სცენაა მითხრა ძალიან კარგი სცენა არავით არის შენიშვნა რა მაქვს on ინტონაცია თამას როგორ იცი რომ აი ხა უნდა თქვას მაგრამ არ ამბობს არა და სულთა მუსიკალურად ფრაზა ითხოვს რაღაცას კარგი სცენა შენიშვნები არ მაქვს და რაღაც აკლია რაღაცას არ ამბობს ნუ დამთავრდა და გავიდან და ჩადვინდი ხართ თუ სახში ეს ნიშნავს რომ იქამდე ზემელამდე უნდა მივიდეთ ფეხით მივდივართ ფეხით რა არის იცი მართლა ძალიან კაი სცენაა მაგრამ რა ვიფიქრეთ ეგრე ხომ მე შემიძლიო ხარი თქვენ თუ შეგიძლიათ რას ლაპარაკობ გაწო იქამდე რა მიშას რო შეუძლია და მე ვთქვი აბა ჩვენ შორის ხო არის ერთი 20 წელი განსხვავება როგორ შეიძლება შენ ისევე აკეთებდე როგორც მე შენ უკვე სხვანაირად უნდა ახ ხო აი აბსოლუტურად სწორი იყო მაგრამ გესმის აი კაია ეგრე ხომ შემიძლია მე მეგონა იმაშება ხა მე მივხვდი რაც ცოტა გვიან მივხვდი მაგრამ ჯობს გვიან არა მე იცით რა მარტო იმაში არ არის საქმე რომ ადამიანურად გვენატრება მიშა ძალიან დაგვაგვდა კიდე რა არის იცით ყველაზე მთავარი ეგეთ დროს რა ხდება და ყველაზე გამოუსწორებელი კარგავ ადამიანს რომელსაც შეძლო თავისხმოვნად როგორ რომელსაც შეძლო თავისუფლად ეთქვა შენ რა არის რა გაიკეთებია არა გწონია ეგეთი ადამიანი უკვე აღარ ამბობს არა გწონია უკვე აღარ მეტყვის ხა რატომ უნდა მეტყვის ჩემ ასაკში არა გწონია არა თქო რა თქო
აი ეს არის. და ჩვენ ყოველ შემთხვევაში მეც და სხვაც ვიცი. რაღაც გავაკეთებთ რომ მივიდოდით როგორც აი შაპოც დაიწყებს ამიშა მაგრამ იმასაც იცით და ის მაგრამ არ შეგარჩენდა არაფერს ეს რანაირად როგორ მოგივიდათ ეს როგორც კი რამე არ მოწონდა ლაპარაკობდა თქვენობით ასე რომ კარს რო გაგიღებდა რო იყავი ეშაფოთზე მისული კარს რო გაგიღებდა მობრძანდით რო გეტყო და ვაი სტოპ დავიღუპ ეს არ მოწონს დაბრძანდით დასაგვიში კვეთან სუდათი მოსა ხოდა აი ეს არის ყველაზე მძიმე რომ ისეთი კარგი რამე არის მაშინაც ვიცოდი მაგრამ დრო რო გადის მით უფრო ხვდები რომ რა კარგია შენ წინ როცა არის ადამიანი რომელსაც მიყვები და ის ხანდახან გიცდის რომ დაეწიო რა კარგია ну მაგრამ მუდმივი არაფერი არ არის ხო ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე სულ ფიქრობ ხა მიშა რა სიტყოდა რომ აი ეს სცენა აი როგორ რა სიტყოდა ანდა რა უნდა ეთქვა ხან ესე შემოატრიალებ ხან ვაიმე მიშა რა სიტყოდა და სხვადასხვანაირად უდიდესი ამაგი აქვს ადამიანს და დიდი პედაგოგი და დიდი რეჟისორია